სამი დღის მანძილზე მიმდინარეობდა ტყიბული საჭადრაკო სკოლაში რაიონული სასკოლო გუნდური ჩემპიონატი ჭადრაკში. შეჯიბრებამ სტარტი 5 მარტს აიღო და მასში მონაწილეობას მუნიციპალიტეტის სკოლები იღებდნენ. თითოეული სკოლის გუნდი 3 ვაჟითა და 1 გოგონათი იქნა დაკომპლექტებული. თამაშები წრიული სისტემით მიმდინარეობდა, რის შემდეგაც გამარჯვებულები გამოვლინდნენ. Ყველა პრიზიორი ტურნირის დასრულების შემდეგ საჭადრაკო სკოლაში სამახსოვრო ფასიანი საჩუქრები დაჯილდოვდა. Შეჯიბრების ორგანიზატორი კი ტყიბულის მუნიციპალიტეტის სპორტული ცენტრი იყო. გამოვავლინეთ გამარჯვებულები და გადავეცეთ სამახსოვრო საჩუქრები. პირველ ადგილზე გავიდა ნომერ 6-ზე, მეორეზე ნომერ 1-ი, ხოლო მესამეზე ნომერ 2 საჯარო სკოლის გუნდები. გავედით პირველ ადგილზე. კარგი არის, წარმატებები მაქვს და ვეცდები სხვას შეჯიბრებაში და პირველ ადგილზე გავიდე. ჩვენი სკოლა ყოველთვის წარმატებული სკოლა იყო და ყოველთვის წარმატებული სკოლა იქნება. პირველი ადგილი დავიკავეთ, მონაწილეობა მივიღეთ და ჩვენი თავი გამოგვევლინა და ავი კიდე უფრო დავფლებოთ და გამოსვლა მიგვიყო ჭადრაკში. მე ჭადრაკი ძალიან მიყვარს, ეს იმიტომ მივიღე რომ რამდენიმე ხანი აღარ ვითამაშე და მინდა რომ გამეხსენებინა რაღაც ხრივ და მე აღარ ჩვენ მას სკოლა დაეტყავა მეორე ადგილი. დაშჩიბრებაში.